arată 30 000 ar amet milioane adamiani s-a nevăsat. Da, copila sa cartuelos și arceune biro, de sas, heli suplebiți sina, udec miuția, hals, hma, da, ara ertida, ori copila, seti arceune biro, ședegeb, kada se ia. Marto este heli suplebiți sina, udec miuția, hals, hma, da, ara ertida, ori copila, seti arceune biro, ședegeb, kada se ia. Iho es holut politicuri neba heli suplebiți, argatualisti neba, am helmut arabis, tu martlați juridiul lapsus tam conda sacme. Da, iho martla procedurul, dar goiva rogoriți cu notarialuri, da, mulțumim, bahel mulțumim. Am o sore balba cei, le vodă, mi armi va nici evde, am de na didmiș melobas, heli suplebis politicur tacticas. Da, arțari se sindenat arsevi. Ar rompu filho, notarialura, da, mulțumim, buliși, moa herheb, da, heli supleba e knai, sratska. Nu, mașin, moi picrev, da, raime schvaz, heli suplebis, tavari, hois, rom, am de ni, adamianis, helmuț elit, saca unde blu, inițiativ, zganhilva, masar surda. Magram, ეს არის ფორმა, მთავარი არსი. Ეხლა დაიწყება ეს განხილვა, მაინც დაიწყება ეს განხილვები საქართველოს პარლამენტში. Პარალელურად, რვა ოპოზიციური პარტია და ბევრი ექსპერტი, ვინც ჩვენთან თანამშრომლობს და მე იმედი მაქვს, რომ კიდევ რამდენიმე პოლიტიკური ჯგუფი კვალიფიციური სუბიექტებისა ამა თუ იმ ფორმით ამ პროცესს შემოუერთდება, რომ სა შემოუერთეს, გითხარით, რომ practiculat tu arceautul de laboristul partias, mers arsebuli politicul spectris, ar berma gamohata poziția, ragat s-a însuși, ar guetan hmebian, ragat s-a și guetan hmebian, însă în parlament și ar mod genili subiecte, visto scoați, icneba mai chartuli, magram, tauri dar se vite arisis, rom. Ziri tadma opozițiurma politicurma partiebă. Romel tatsap ședegebi am cuhanaș, ceatare bular ce nepși. Რომელთა ფასი ოპოზიციურ ფლანგზე არის გადამწყვეტი. Ერთობლივი პოზიცია შეიმუშავეთ. Რესპუბლიკელებსა და ქრისტიან-დემოკრატებს შორის რომ არის სხვაობა, ძალიან ძნელია მოიძებნოს ასეთი სხვაობა ქრისტიან-დემოკრატებსა და ბევრ სხვა პარტიას შორის, ოპოზიციურ პარტიას შორის. Ამის მიუხედავად, ჩვენი წარმომავლობის, ჩვენი მენტალობის, ჩვენი რიტორიკის და ასე შემდეგ, ჩვენი ტაქტიკის სხვაობების მიუხედავად, ქრისტიან-დემოკრატები, რესპუბლიკები, კონსერვატორები, ფორუმი, ირაკლი ალასანიას პარტია და ასე შემდეგ, რვა პარტია მონაწილეობს ამ პროცესში, შემუშავებული ეს მიდგომები, ეხება ადმინისტრაციას, ეხება სიებს. Ამ რვა პარტიას შორის ვინ დღეს თანამშრომლობს? Დობა არის იმ შემუშავებული. Არა, ბუნებრივია, ეს რვა პარტია არის ერთ კონკრეტულ მნიშვნელოვან საკითხზე, კონკრეტულ მიმართულებებზე შეთანხმებული პარტია. Ეს არ არის ერთი პოლიტიკური სუბიექტი და ჩვენ არ ვაპირებთ არჩევნებში ერთიანი ბლოკით გასასვლას. Მაგრამ ეს რომ ჩვენ როგორც გუბასანიკიძემ განაცხადა, თქვენ იქნებით ერთი პოლიტიკური სუბიექტი სწორედ საარჩევნო ცვლილებებზე მუშაობის პროცესში. Საარჩევნო ცვლილებებზე რომ არ მოხდეს, ასე ვთქვათ, რომელიმე ოპოზიციური ერთეულის მიერ მეორის ინიციატივის გამოყენება, რომ იქნება ერთი ხმა და მეორე მხარეს ხელისუფლებას ერთი ხმა. მიღებული არის პროცედურები ამ ოპოზიციურ ერთობაში, როგორ გადის ძალიან მაღალი კვორუმით გადაწყვეტილებები და პრაქტიკულად ეს უკვე გამვლილი ეტაპია, იმიტომ რომ ეს ხუთი საკითხი, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და წამყვანი საკითხი არის სიების საკითხი, ხო, არ ვიცით საქართველოს დაახლოებით 700-800 000 აუნჩეველი არის ზედმეტი, რომელიც რეალურად ქვეყანაში არ არის. ძალიან მნიშვნელოვანია, მე ვიტყოდი, გადამწყვეტი არის საარჩევნო სისტემა, როგორი იქნება. ჩვენ გვაქვს საარჩევნო სისტემა, როდესაც ერთი პარტია რომ მიიღებს, თქვა, ხმების 50-55%, იმას მიაქვს მანდატების 80-მეტი%. არაპროპორციულია მიცემული მანდატის ფასი. Ანუ ხელისუფლების წინააღმდეგ მიცემული ხმები იქცევა სახელისუფლებო მანდატებად. ეს სააკაშვილს არ გამოუგონია, შევარდნაძე რუსაც ასე იყო. ნაბაშიძე საერთოდ არ ატარებდა არჩევნებს. ეს არის საქართველოს პოლიტიკური პრობლემა. ესა ჩვენი საზოგადოების პრობლემაც. ჩვენ როცა ვლაპარაკობთ საზოგადოებაზე, ძალიან მარტივად არ ვლაპარაკობთ იმაზე, რომ აი ადამიანები, რომლებმაც გაყიდეს საკუთარი ხმები 20-ლარა თუ 2000-ლარა თუ ქალთა 20-ეულები და ასე შემდეგ, ამაზეც ვლაპარაკობთ. 15000 მანდილოსანი იყო მხოლოდ თბილისში მობილიზებული საარჩევნო პროცესში და არჩევნების დღეს 15000 მანდილოსანი ჩადიოდა უღირს საქციელს. ჩვენ ამას არ გაურბივართ და იმის მიუხედავად, მათეს წინ თუ არ წინ, ჩვენ ამაზე ვსაუბრობთ. ამის მიუხედავად, მხოლოდ ამის გამო არ წაუგია ოპოზიციას არჩევნებს.
Opoziția s-a zăgus probleme, s-a zugat de băsa s-a zugat. Vidre visa obreptimaze, tu raseriozul problem bia, cu stres opoziția s-a zugat de băsa. Opoziția este ertnațel, s-a zugat de schobit, schvahutim, nișnoluani, factori miacnia, obiecturi arceune, bicea s-a tarebat, cu anași rogorci, am agaltat tavi supali media, tavi supali s-a samartlo, chiar tot am ce-mi toașe, nino burgean, des gulishop, am să chitrepșori sa poliții de politizație, tum sau vidre gavagdele, betam tema de sau bărzi, gadați mă și reclamiz droa, reclamiz de chiseu dau brunde pe teterși. Urept pirdapri saubar, ce nu Maria David Berdenșuli, dar nu David Arsebus opoziției, smeorenat, el rom s-a schvahuti sa ketri miacine, upromnișnul unat, uidre, is sarcenul care mă sule bistui sa uci lebeli sa ketri miro, mă zăst, când da narceni și uidi partia sa ubrop trogorța, medii stau și supleba magalitat, poliții de politizație, stau și supali sa sabat, rugur picropt, rau pro prioritetul ei, mistui strom, ca anași martva obiecturi arcene biciatartes. Tu aricne, tau și supali media. Da, ușurat, mholod, imotrovne, bitromelist, coenga, ce s-a zrebeli, neva obiecturi, ar ce ne bișceatareba. Tu ar mohta administrațiului resurse, bis controlii opoziției, da, halhis muhridan. Im s-a ghetreb și za 10 ani s-a ubrot, dar a 10 ani s-a ubrot, supleva s-a dialog, bune briviaris, es s-a ghetrebit, am s-a ghetrebit, sunt și nu în națiile, mai jos ghetrebit, supleva s-a medie, subtier, toba s-a. Tu ce-ți costă să și arăris? Manam de. Im huteul și rațare sau căciun ghidat cuit, dom Aris mai obse sa ghid hilomelț, soleta mas moit sau să se rubune prea, am azi mușaut, nu, am ezi armat eba susule pe la partiul leaders, Calvatoi Ninus Chatulit, am arcev nebia, politicuri partii ebis, dat valiere bis aspares. Arcev nebșe gamucteba, vis ra, sașuale babs. Me arminda, რომ საქართველოში ხელისუფლება იცვლებოდეს არჩევნების გარეშე და შემდეგ ახალისუფლებული ძალა საკუთარ ხელისუფლებას არჩევნებით ადასტურებდეს. თუმცა ეს ალბათ უნდა ხდებოდეს სამართლიან არჩევნებზე. ასე მომხდარა საქართველოში, სხვა გზა არ არის, შევარდნაძე ასე იყო. ჯერ გახელისუფთა და შემდეგ ჩატარდა არჩევნები. შესაძლოა ალბათონ ბურჯანაძეს აქვს ამის სურვილი, მე არ ვიცი. Rom, ჯერ გახელისუფლდეს და შემდეგ ჩატარდეს არჩევნები. Მე ვიცი, რომ არჩევნების გარეშე გახელისუფლება საქართველოსში არ იქნება სასარგებლო პროცესი ქვეყნისთვის, ქვეყანა და ამის არც შესაძლებლობა არ არის. Ამის შესაძლებლობა რო ყოფილიყო 2009 წელს, თვეების განმავლობაში არ იყო არც პრეზიდენტი და არც პარლამენტი დავის ადგილას, მაგრამ გონს მოუხმეს და არ დაურბევიათ. ვიცხოვრებთ რუსთაველზე, არ გამოვიდა ძალიან ესეთი სწორი მიდგომა. Ამიტომ ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ ჭირდება საარჩევნო გარემოს შეცვლა. საარჩევნო გარემოს შეცვლაში ბუნებრივია იგულისხმება ადმინისტრაციული რესურსის შემცირება. Მოდი ძალიან მარტივად ვთქვათ, რომ ესე არ იყოს, როგორც ეს რვა პარტია ერთ მხარეს და მეორე მხარეს რომელიმე სხვა პარტია არ არის თანაზომადი. Ar არის თანაზომადი, იმიტომ ამ რვა პარტიას შედეგები აქვს. Სხვები ჯერ არ გამოცდილან და სოციოლოგიის კვლევები, ნუ რაიმე ძალიან სასარგებლოს და საიმედოს იმ სხვებს ჯერჯერობით ვერ აძლევენ, ვერ ეუბნებიან. Ამიტომ რეალურად ვითარება ასეთი გვაქვს ჩვენ ქვეყანაში, რომ უნდა მოხერხდეს შემცირება საარჩევნო გაყალბებების, საარჩევნო მანიპულირებების და ხალხს უნდა გაუჩნდეს იმედი, რომ არჩევნებით ხელისუფლების შეიძლებას აზრი აქვს. 2003 წელს ნაციონალური მოძრაობის, რესპუბლიკური პარტიის და კონსერვატორების ბლოკმა მოუგო შევარდნაძის პარტიას და მოუგო აბაშიძის პარტიას შევარდნაძის არჩევნო სისტემა. თუმცა ბატონო დავით, არც ადგილობრივ არჩევნებზე დაჭირვებია დიდად გაყალბება ამ სიტყვის მნიშვნელობით. Მათ უბრალოდ მობილიზაცია გაუკეთეს თავიანთან მომრჩევლებს. დიახ, რა თქმა უნდა და ამიტომ რაც ვერ მოახერხა თავისუფლი ოპოზიცია. Სხვა მომენტებიც იყო ადგილობრივ არჩევნებზე, ხა მაჟორიტალურ ოლქებში საკმაოდაც აყალბეს, როდესაც სულ რამდენიმე ათეულ და ასეულ ხმაზია პატარა მაჟორიტალურ ოლქში. Ნუ ხა ვაკეში რო წააგეს, ეს ყველა მიცის, რა ხა საგანეულძეს ოლკი მოგებული აქვს და საბურთალოზე თინახი და შელსაც მოგებული აქვს. Ესე იგი საჭირო ყოფილა თავისუფალი სასამართლო იმისთვის, რომ ასეთ შემთხვევაში მაგრამ სანამ არ იქნება თავისუფალი სასამართლო, მანამდე არჩევნები არში არ მივიღოთ მონაწილეობა. Ჩვენ არავარ ბოიკოტისტები.
boicotistebi, esare, tam cuedri proces. Rodesa, ce însarce, nu gare, mus, ga un jobi se baze zlunau, paraleul la ce însunau, sa sa martos, sa hei supleba, sa ne hidan, gata vi supleba. Ce însunau, si nagan sakmeta, sa ministros, aia marțul hebi sagan, nații lobri mai iz gata vi supleba. Ce în aragua, iluzie, birom, cu canașii mi-i vedeb, carg sa arce unos sistemas. Cargi sa arce unos sistemas, da cargi sa arce unos garemo, hei supleba, spunebrivia. Mașini droguri s-a arcev no sistema s-a arcev no sistema romeli sakmarisia imistuis rom khalkhis ganchoba rogori tsikneba is adekvaturat iqo sasa mašini rogoria batno davit anu romeli principuli sakitkhebi unda gaitanos opozitsiam rom gamarjobis shansi modi getkvit tbilisi e martivat ro aqsnat natsionaluma mozraobam miigo mative datvlit Calta oțeulebit, da, vela prizgatul alisinevit, administrațiul resurse, ormozda tormet nahevari procente. Da, șesaba misat, odzda hutii adgili,